სახელითა მამისათა დაძისათა დასურისა წმინისათა ამინ. მეგობრებო, 43 წლის წინ საბჭოთა იმპერიამ გაბედა და დაუწყო ბრძოლა ღმერთების ენას, ქართულ ენას. ეს არნახული და უპრეცედენტო შემთხვევა არის ჩვენი მრავალსავკოვან ისტორიაში. უფრო მეტს გეტყვით, ბევრი მტერი ყოლია ჩვენ, ბევრი უჯრო მტერი ყოლია გადამთიელი და შემდეგ, მაგრამ ასეთი რამ რომ საქართველოში გაექმებინათ ქართული მშობლიური ენა და ასე ვთქვათ რუსული ენა ყოფილიყო, ესეთ რამ არ მომხდარა. ეს გააკეთა რასაკვირველია შევანაძემ, ამაზე ისაუბრებენ ჩვენი მეგობრები, მაგრამ იქ მოსკოვში ამაზე აი ამ ყველაფერს ხელმძღვანელობდა მაშინდელი ცენტრალური კომიტეტის მდივანი მიხეილ სტუსროვი. გახსოვთ მეგობრებო, ცელთაობის სახს, ეს სტუსროვი იყო პირწავადნელი ანტიქართველი და ის რაც აფხაზეთში მოხდა, მან გააკეთა ეს ყველაფერი. 1974 აპრილს სიად გამსახურდა და მერაბ კოსტავა კაგებეს ჩიგუნებს იმყოფებოდნენ მაშინ, მაგრამ იქიდან იყო მითითებები და ქართველი ახალგაზრდობა, სტუდენტობა გამოვიდა მთელი უნივერსიტეტის და არამარტო უნივერსიტეტის და წინაღუდგა ამ ბარბაროსულ ვანდალურ ჩანაფიქრს. და ბუნებრივია მთელი მსოფლიო ჩვენ გვიყურებდა, ბუნებრივია ჩვენ გვიყურებდა საბჭოთა იმპერიას შემავალი ერები, როგორიც არის ბალტის რესპუბლიკები, როგორიც არის სამხრეთი და შემდეგ, და ჩვენ გაბედულებას ასე ვთქვათ აკვირდებოდნენ. ქართველმა ენამ გაიმარჯვა მაშინ და უკან წაიღო რუსეთის ბოროტების იმპერიამ ეს ბოროტი ჩანაფიქრი. ბატონებო, მინდა გითხრათ, რომ ქართული ენა არის უდიდესი და უძველესი ენა. 1969 წელს ცნობილმა ბერმა მონაზონმა იოანე ზოსიმემ ბრძანა, რომ ქართული ენა ქება და დიდება ეს ქართული ენისაი. უფრო მეტიც, მან იწინასწარმეტყველა, რომ კაცობრიობას უფალი იესო ქრისტე განიკითხავს ქართულ ენაზე. აი ასეთი საიდუმლობით მოსული ენა არის, მეგობრებო, ქართული ენა. ჩვენ ყოველთვის 14 აპრილს აღვნიშნავთ ამ დღეს, ქართული ენის დაცვის დღეს. დღეს ამ მდგომარეობა საქართველოში, დღეს ქართული ენა დამცრობილი და უკუგდებულია. უფრო მეტიც, დღეს საქართველოს რესპუბლიკის მოქალაქეები ასაუბრობენ ქართულ ენაზე, როგორც ასე ვთქვათ ჯავახეთში, ისევე სამხრეთ საქართველოში, ქვემო ქართლში. აღავლაპარაკობ იმაზე, რომ ქართული ენა აკრძალულია ჩვენს ისტორიულ ტერიტორიაზე, როგორიც არის აფხაზეთი და როგორიც არის სამაჩაბლო-ცხინვალის რეგიონი. გძალავენ იქ ქართული ენას და იდევნება. ბატონებო, მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დამცრობილი ენა მთელ მსოფლიოში დღეს უძველესი ენა ქართული ენა არის. იმიტომ რომ როცა პუჩისტები მოვიდნენ და მაფიოზები საქართველოს სახელმწიფოს სათავეში, ყველაფერს აკეთებენ, რომ ქართული ენა იქნას დამცრობილი. და დღეს საქართველოში ეგრეთ წოდებული სახელმწიფო ენა არის, უცხოების ენა არის რუსული ენა. აი კიდე გეოვნებით, ეთნიური აზერბაიჯანელები, ეთნიური სომხები და სხვები და სხვები არ ლაპარაკობენ და ასწავლობენ ქართულ ენას. მეგობრებო, არ არის ანალოგია იმ ქვეყანისა, რომელსაც სახელმწიფო ქვია და აკრძალულია სახელმწიფო ენა. ამას თქვენ წარმოიდგინეთ, ქართველებო, რომ საფრანგეთი, რომელიც არის დემოკრატიული სახელმწიფო მთელ მსოფლიოში, იქ იყო საფრანგეთის მოქალაქე და აიცოდე ფრანგული ენა, აიცოდე და არ პატივსაცემდე საფრანგეთის ისტორიას.
ასევე ნებისმიერ მსოფლიო ქვეყანაში ბატონებო თუკნებავთ აზერბაიჯანში ავიღოთ წარმოიდგინეთ რომ აზერბაიჯანში აიცოდეს კაცმა აზერბაიჯანელი და იყოს აზერბაიჯანის მოქალაქე ან პირიქით სამხრეთში აი როგორ აი დამცველი ჩვენი ენა რა ენაც სახთეს ერი დაეცეს როგორც წმინდა ილია მართალი ბრძანებს ბატონებო აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვაცხადებთ რომ ჩვენ ენას უნდა გაფრთხილება და ისაც წერია კონსტიტუციაში ფარაფინა ფურცელი არის კონსტიტუციის თანახმად ქართული ენა უნდა გახდეს ქართული ენა არის სახელმწიფო ენა ჩადით მეგობრებო სადაც კუთხეებში და ნახავთ რა მდგომარეობა რა სწავლა მდგომარეობა ამ ხრივ ახალაპარაკო რუსების მიერ მიტაცებულ ტერიტორიებზე, რომელიც აკრძალულია ქართული ენა და უკრძალავენ გარში სამზაყანოში ადამიანებს ქართული ენაც ლაპარაკს და სამაჩაბლოში ქართველებო. ბატონებო, მინდა გითხრათ, რომ იანე ზოსიმემ, რომელმაც ბრძანა ქებაი და დიდებაი ქართული ენისაი, არის უძველესი და უძველესი ქართული ენა თან სოფლიოში 14 დამწერლობა არსებობს სოფლიოში ძირითადი კლასიკური გაგებით და მეთოთმეთე 14-ში არის ჩვენი ქართული ენა და როგორ დამწერლი აქვს მეგობრებო და კიდევ ერთი თემანდელ ყოფა გვაუწევს იმას რომ ქართული ენა ლამის ბიციტრებს ენად გადააქციეს აღალაპარაკო ბარბარიზმები რომ არ შემოსული და შემდეგ ბატონებო ამიტომ ჩვენ კაცობრიობით მოვიწყობთ რომ ქართული ენა იყოს სახელმწიფო ენა რეალურად ისე კი არა ფარაფინა ფურცელზე მე მინდა თითქოს რომ შეგაწყვინოთ თავი ბატონებო წაიკითხეთი ქართველი პოეტის ლექსი რომელიც მან საბჭოთა ეპოქაში დაწერა და ეს დაწერა მეგობრებო იერუსალიმში წმინდა მიწაზე და სული წმინდამ დააწერია ამ კაც პოეტს ეს უდიდესი და უძველესი ლექსი და სადაშორის მან დაწერა რუსთაველის ასე ვთქვათ რელიფიებთან სადაც იქ ხატია გამოსახული იერუსალიმის მონასტერში ჯვრის მონასტერში ქართულ მონასტერში ო ენაო ჩემო დედა ენაო შენ ჩვენო ნიჭო სებოლავ და ფრენავ შენ ჩვენი სუთქვის დიდო ალამო შენ ჭირთა ჩვენთა ტკბილო მალამო შენ კირო ჩვენთა ქვათა და კირთა შენ ერთი შემჩი სამარის პირთან ნათესავს ათას მეგობარს ათას ბრუსსა და მართას თეთრად მათა დახსორდი მორჩა ყველა მოთავდა მშვიდობა უთხარ ყველა მოკდავთა მხოლოდ შენ უკდავს მხოლოდ შენ მარაც შენეც შენ აქცმობ სამარის კარად თუ რამზე მწამდა უტკბილეს დღეთა უტკბილეს სამთა უტკბილეს შენ ხარ ენაო დედაო შენ წარალხინო ტკბილო შევდაო შენ ყოველის ქმელო ყოველის ამთქმელო შენ გმირთა გმირო ბრძანო ქართველო წარსულის ზეგლო წინ გამხედავო ქვესნაში მძრომო ცაში მწრეტელო ხან ფუნჯო ჩემო ხან საჭეთელო შენ აკვნის ჰიმნო ცნამნო სამარის იბერის ენაო ენაო თამარის შენ ნიჯო ჩემო სბოლავ და ფრენავ დედა ენაო დედა ენაო დაეცეს იქნებ სიმაგრე ყველა მოისრას იქნებ ყველა ყმა ველად დაედოს მტერი ყველა დიდ ხსოვნას დააკვდეს აზრი ნაპოვნის პავნას ყოველ ნექს იქნებ დააწყდეს მეხი ყოველ ძეგს იქნებ დაედგას ფეხი მხოლოდ შენ უჭგნობს შენ ხატად ქცეულს რა დასცემს შენ უკდავს ხეულს ო ენაო ჩემო დედა ენაო შენ ჩემო ნიჭო სბოლავ და ფრენავ შენ ჩვენი სუთქვის დიდო ალამო შენ ჭირთა ჩვენთა ტკბილო მალამო
Shën kilo qënë ta kodatë kilo ta shënërcë, shënërcë më për samari spirat. A i me këmë rebo, sapë që ta e po ka shi datër i etet katër poets, të mindat mitë azë i rënësëm shes, ti dhe buli lekës i me këmë rebo. E saris, cekilit katër në dene e një sëda, nam dhilat, pato ne bo, qurë të aveli së e nësë, parë në ozi së e nësë, Vaktan Gorgas Lisenas, David Lisenas, Tamar Lisenas, Georgi Lisenas, Ilya Lisenas, Vasha Lisenas, Kirion Katalikos Lisenas, Ambros Kelaya Lisenas, Zies de Mera Lisenas, Kaftkele Bacide Bakartelebo, Chens, Kartulenas Gaumajos, Tideba, Khmetis, Enas, kartul enas! Dhe gërë në shqitën të më gëmë qatë badonin besanonin mikava. Kamar gjëmit, kartul e bom, Kristes të tëjës, Zviadis të tëjës, da sa kartulos të tëjës. Pirmen likëshi gjëllo qatë gëllan dëllë dëgës, të otëmet aprils. Kartul i enis dëgës, kartveli eris dëgës. Dres bëvr surs rom kartveli eri da kartveli enaz ki gami gjinoz ertmanet izgan. Rame tu, dhevandeli sa okupacio rejimiz gan cxadeve bidan gamom dinare, Rogorski rame zitkui kartuls e zirac xeba homohobia dbatonebo. Rodesac daic xeba saubari kartul interesebze, kartul enaze, Իմ ծութաս չտեպա էգրեցոտեպուլի կլիշե հոմոխոբիա։ Ասավ է բատոնեպով, բատոնմա գիյորգի մոգախսնատ ռախտեպա Սակարթոլոս իրգուլիվ, մարա ասավ է, թպիլի շիրո գայի ուլիտ բատոնեպով, թվեն վերնախավտ դացասեպուլ Թումցա, ռոգործ մոգախսենես, կանոնշի ծերիա, ռոմ սավալ դեպուլուա խվելաստույս բատոնեպո, ես ենա։ Դղես միտիս կարտվելի երիս դա ենիս գանատգուրեպիս պրոցեսի։ Դա սայիտան դա իծխո ես բատոնեպո։ Ռոգործ մոգախս Իսև դա իսև պուչիս գզիտ, մաշինած պուչի մողուցխում ժավանած ես, սխատաշորուս, կիտե վերտխել գավի մե որեպ, ժավանած է իխո ուպրո Սամխեդրո պիրի, դա պարտի ուլի պիրի, վիդրե պոլիցի ուրի, դա շևարդնած եմ Սակարթոլոշի Համետ ու ձալա ուպլ է առա կոմունիստեպս դա պարտիաս, առամետ սապճոթա նոմենքլատուրիս մպարվել, կորուպցի ուլ, պխարես, պոլիցիաս չահաբարա, խելչի դա պոլիցի, միլիցիաս, բոդիշի, միլիցիա մայխո է ձալա ուպլեմա Ման դա ուծխովոմի կոլխուր կոշքս, Սվիատ գամ սախուրդիաս, Քոստանդին է գամ սախուրդիաս, դա կոնքրետ ուլատ հա չէ խեպա տետայինիս ստատուս, թվիթոն էդուար չևարդնած եմ, կաղուկզավնա ծերիլի սապճոթա իտխովս, ռոմ Սակարթոլոշի ռուսուլի ենա, կաղթե Սախեմցիպո ենա։ Ամաս մե վարավուդի դար գեղումնեպիտ, ես բրձանա բատոնեպո համլետ չիպաշվիլմա, էրդերդ գադացեմաշի, ռոմելի ծիխո շևարդնածիս կանցելարի
გაჟღერდა მის პირიდან. ისეს ხათაშორის მინდათ გითხრათ ასევე ერთი ფაქტი. ჰამლეტ ჭიპაშვილი, რომელიც ასევე ზვიად გამსახურდიას დროს იყო საქმეთა მართველი, 9 აპრილის გამოცხადების დროს შუქი გამოართმევია უზენაეს საბჭოში, ბატონებო. ეს ფაქტიც დადასტურებულია და არის. ასე რომ შევარდნაძემ თვითონ შექმნა ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, დაპირისპირება რუსეთთან. იმ დროს ხათაშორის ამის საშიშროება არ იყო. ჩვენ მოგწონს, არ მოგწონს, იმ დროინდელი საბჭოთა კავშირი ამ ენასთან დაკავშირებით არცერთ რესპუბლიკაში არ ყოფილა, ბატონებო, გართულება. რო არა შევარდნაძეს მიერ დაწყებული ავანტურა ქართველი ერის წინააღმდეგ, რომ მას დაპირისპირებოდა ყველა იმდროინდელი საბჭოთა კავშირში შემავალი ერები. და არა მარტო ერები, არამედ თვითონ ის საბჭოთა იმპერია. რამე თუ შევარდნაძეს მიზანი იყო, რომ ქართული სახელმწიფო მოხდარიყო, ასე ვთქვათ, წითელი დრაკონის ხრანჭებში, რას გულისხმობ ამას სიმბოლურად. თქვენ იცით, ბევრჯერ მყოფილა საქართველო განადგურების წინაშე, მაგრამ საქართველო პირდაპირ მთლიანად ამ დამპყრობელს უარდებოდა ხახაში. გადაუმუშავებლად, ასე ვთქვათ, დაუქუცმაცებლად იმპერიაში შედიოდა და ასევე ის იმპერიიდან გამოდიოდა დაუქუცმაცებელი. და შევარდნაძეს მიზანი იყო, რომ საქართველოს საბოლოო განადგურება და ამისთვის აუცილებელი იყო, დანაწევრებულად აღმომჩნდარიყო ის იმპერიის მუცელში და ასე მოენელებია ის იმპერიას. ამიტომ დაიწყო მან პირდაპირ გაგებით დაპირისპირება. ფსევდო, ასევე შეექმნა ფსევდო დისიდენტური მოძრაობები და ამით, ასე ვთქვათ, ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას წინააღმდეგ გამოეყენებია შემდეგ ისინი. ასევე მე მინდა თქვენ შეგახსენოთ იგივე ზურაბ ჟვანია წოდებული ზანაზანა ანტონიანი. თქვენ შეგიძლია ნახოთ ფილმი, ორი ფილმი, რომელიც არის მასზე გადაღებული, ჯერ კიდე სკოლის მერხიდან ამზადებდნენ მას, ბატონებო. და არის ჯერ სკოლის მერხზე როზის ისე გადაღებული რაღაც სიუჟეტი, მერე კიდე მეორე, ასე ვთქვათ. ასე ვთქვათ, ასეთ ამ ეგრეთ წოდებულ ლიდერს ამზადებდნენ საბჭოთა პერიოდში. როგორც მაგალითად ასევე პუტინი, მერკერი და სხვები, ასევე იქნენ ერთად მომზადებულები, ერთად იზრდებოდნენ გარკვეულწილად. ასევე მე მინდა შეგახსენოთ იგივე ტიმოშენკო და ობამა ერთად ისვენებდნენ უკრაინის დასასვენებელ პიონერთა დასასვენებელ, ასე ვთქვათ, დაწესებულებაში, რომელსაც არტეკი ქვია. თქვენთვის ყველასთვის ცნობილია ეს, ბატონებო. ეს ბრძოლა შევარდნაძემ, როგორც კი დაიწყო, იმისფერე დღემდე არ შენელებულა, ბატონებო. მან უკვე პუჩის შემდეგ გადააწევია კოლხური კოშკი, მოაკლევია ზვიად გამსახურდია. ამით ის არ დაკმაყოფილდა. უფრო მეტიც, მერე დაიწყო მისი ოჯახის დევნა. თქვენ გახსოვთ ქალბატონ მაანას ფეხი რომ მოტეხეს მიტინგზე, ალბათ. უფრო მეტიც, მანამდე მას შემოუთვალეს, რისიც მე მოწმე ვარ, შემოუთვალეს, რომ მას გაანადგურებდნენ. სანამ ფეხს მოტეხავდნენ, მანამდე იყო მის მიმართ გაგზავნილი ეს მესიჯი, ეგრეთ წოდებული მესიჯი, ცნობა, ბატონებო. ასე რომ ეს ბრძოლა გრძელდება დღესაც. ასე მე მინდა ერთი ინფორმაცია მოგაწოდო თქვენ, რომელიც დღეს აქტუალურია და მნიშვნელოვანია. ასე მე მინდა, მე სანამ ამ ინფორმაციას მოგახსენებთ, კოკო გამსახურდიას გავცე პასუხი. როდესაც მან ბრძანა, რომ ადამიანებიო, როდესაც ამოდიანო სვიად გამსახურდიას საფლავზე და მიტინგებს ატარებენო, იქო კაცობო კონფერენციებს და ლექციებს არ კითხულობენო. დიდი ბოდიში, ბატონო, კოკო, მარა ბრიყვი უნდა იყო ადამიანი, რომ არ იცოდე რა არის
da nicht nur leba Meeting ist, da dries auch nicht ist. Lektiebi, Konferenziebi, Tardeba, Batono, Darba Zepsi. Sviat gamsakhurdia lektsies atarebda universitetis kedlebshi batonebo da mitingze ro gamodioda lektsiebs ki aratarebda aramet is gatsvida kartul mosakhleobas informatsias da aramarto informatsias religiur darigebas da azlevda gzas mitingis danishtulebats egari tore danarcheni tema სამეცნიერო თემა ეს ქუჩაში არ განიხილება, ნუ თუ ამდენი არ იცი. ასე მე მინდა საზოგადოებას შევახსენო ერთი ფაქტი. მან რამოდენიმე დღის უკან გააკეთა განცხადება, რომ ის ადამიანები, ვინც ადიან სვიათ გამსახურდია საფლავზე, მერაბკოსთავას საფლავზე და რომლებიც იცავენ სვიათ გამსახურდიას კანონ მემკვიდრეობას, კანონ ხელისუფლებას, იმათ თუ არ ალაგმავს ეგრეთ წოდებული სამართალ დამცავები, მაშინ მან მოუწოდა სხვა ადამიანებს, ზონდერ ჯგუფებს, აგულაგმოს ჩვენ და არა მარტო ჩვენ, ბატონებო, აქ ქვეტექსტიც არის ჩადებული, იმიტომ რომ შენი ვრად იცის ალბათ, ვინც არის ამ სიწმინდეების დამცველი. რა თქმა უნდა, იგულისხმება მან არჩვაძე გამსახურდია, რომლის სახელი ხსენებასაც ვერ ბედავს. ხო, ეს ისე სხვათაშორის. ასევე მე მინდა ერთი ინფორმაცია გავაჟღერო დღეს, რომელიც მე მომეწოდა და რომლის პასუხისმგებელი ვარ, რომ ქალბატონ მაანა შემოუთვალეს სახელმწიფო ადმინისტრაციიდან ქალბატონმა, ბოდიში, რომელსაც ქალბატონი ხელმძღვანელობს, ეს არ არის სალომე ზურაბიშვილი ბატონებო, ვაცხადებ, რომელიც მას უთხრა, რომ მას გაანადგურებენ, როგორც ცოტნე გამსახურდია გაანადგურეს და შემდეგ გიორგ გამსახურდიას გაანადგურებენ. დღეს ჩვენ საქართველოში გვაქვს და ვყავს საოკუპაციო რეჟიმი, რომელიც არ დაგიდევს არაფერს და არ ჩერდება არაფერზე. ოკუპანტებს რაც ხავს ინვესტორებად, ბატონებო, დამპყრობლებს რაც ხავს, ასე ვთქვათ, საქართველოს მოყვარეებად და მე მიკვირ ზოგიერთი ადამიანების, როდესაც უკვირთ ამ საოკუპაციო რეჟიმის მიერ განხორციელებული ძალადობები ნამუხვარ ეს იქნება თუ სხვაგან, ბატონებო, როდესაც ჩვენ მოგიწოდებდით გიორგი კერვალიშვილი, მე, მრგვალი მაგიდა და უზენაესი საბჭო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ გამოგეცხადებიათ საოკუპაციო რეჟიმისთვის ბოიკოტი არჩევნებზე და არ მიგეცათ მათთვის ლეგიტიმაცია, თქვენ მაშინ არა ხალხი, თქვენ, მე ის ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ძალები და დღეს ვინც ასე ვთქვათ პატრიოტობაზე დებ თავს, თქვენ ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენს განცხადებაზე ქირქილობდით, მსუბუქად რო ვთქვათ, ბატონებო, რო არ მიგეცათ ლეგიტიმაცია ამ ხელისუფლებისთვის, ხო, ეგრეთ წოდებული ლეგიტიმაცია 25%-იანი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოსახლეობამ დაამტკიცა, რომ იქ არ მიდის, თვითონ დეგნარიც კი აცხადებს ამას, ბატონებო, რომ ხო ამერიკის ელჩი, რომელმაც თქვა, რომ 30 წელი ძადია საქართველოში არჩევნები არ ტარდება და თუ ტარდება ის დაარღვევით და არა მარტო დაარღვევით, უკანონოდ, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში, ბატონებო, უნდა ჩაიხედოთ საკუთარ გულში, რა წვლილი მიგიძღვით იმაში, რაც დღეს ჩვენ რეალობა გვაქვს, რის წინაშე ჩვენ დავდექით. ასევე ჩვენ, ბატონებო, ნამუხვარ ჰესამდე ჰქონდა ხუდონ გესი, ბატონებო, სადაც ჩვენც მონაწილეობდით და ვიღებდით მონაწილეობას და აქცია კი არ გავმართეთ ხუდონ გესში იქ, არამედ ივანიშვილის სახთან, სხვათაშორის, რომლის კადრებიც დევს და შეგიძლიათ ნახოთ და ვიდეო ჩანაწერიც არის და ასე შემდეგ.
საიდანაც მოდიოდა ბრძანებულება, იქ მივადექი ჩვენ. Და იქ მოვითხოვეთ ხუდონგესის, ასე ვთქვათ, რომ უარიე თქვა. ასევე გახსოვთ თქვენ მაშინ დაიდო ფიცი დადეს სვანებმა, თელმა მოსახლეობამ სხვათა შორის, რომელსაც ჩვენც მოვაწერეთ ხელი, თვითონმა ჩვენთაგანმა და ეს დოკუმენტიც მიდევს ბატონებო ინტერნეტში და ფიცი დადეს სვანებმა, მაცხოვრებლებმა, ადგილობრივებმა, რომ ისინი არ დაუშვებდნენ ხუდონგესის მშენებლობას იქ. თვითეულმა მოსახლემ ხელი მოაწერა ბატონებო. და ხატის წინაშე მოხდა ამის დაფიცება. ასეთ შემთხვევაში რეჟიმმა უკან დაიხია და ეს ფაქტია, ხუდონგესის მშენებლობა შეჩერდა. ასევე მე მინდა ერთი რამე გითხრა თქვენ. 20 საუკუნეა ბატონებო, ქრისტეს სახელის უმისოდ ეშმაკი არავის არ დაუმარცხებია. ვერსად, ვერც ერთი ვერ მეტყვის ამას, რომ ვინმე ეს სასულიერო პირი იქნება, არასასულიერო პირი იქნება, ეშმაკზე გაიმარჯვა ქრისტეს სახელის უმისოდ. ასევე ბატონებო, 21 საუკუნეში სვიად გამსახურდია სახელის უმისოდ, ვერც ერთი ვერ გაიმარჯვებს. რა თქმა, ასევე ვერც ერთი პრობლემა ვერ გადაწყდება, თავისთავად ვერ გაიმარჯვებს და გამარჯვებული არ გამოხვალთ იქიდან, ვერ გამოხვალთ იქიდან, იმიტომ რომ თქვენ უარყოფთ იმ საყრდენს, რაზეც დგას ქართული სახელმწიფო და არა კერძო ტერიტორია თბილისი, წალენჯიხა, თუთელავი ბატონებო, ქართული სახელმწიფოს ერთიანობის, ქართული ენის სიდიადის, ქართული ენის მოუსნელობის გარანტი იყო, არის და იქნება 21 საუკუნეში სვიად გამსახურდიას მიერ შექმნილი, აღდგენილი საქართველოს რესპუბლიკა ბატონებო. 1991 წელს და სანამ ჩვენ თვითეული ჩვენთაგანი ამას არ გაისიგრძეკანებს, ვინც არ უნდა იყოს ეს, ის ზუსტადაც ტრის წყალზე ასხამს. როგორც მაგალითად ნებისმიერი ეგრეთ წოდებული თეთრი მაგია, შავი მაგია და სხვადასხვა თუნდაც რელიგიის მიმდევრების მიერ ჩატარებული საიდუმლო, ასე ვთქვათ, მოქმედება, ქრისტესთან ზიარება კი არ არის ბატონებო, არამედ ეშმაკთან ზიარება. ერთადერთი მართმადიდებლული ეკლესია შეხდება ნამდვილი საიდუმლოების აღსრულება, რომლის მაგალითია აღსარება, ზიარება, კურთხევა და ამის დამადასტურებელი არის ნაკურთხი წყლის, ასე ვთქვათ, სიწმინდე დარჩენა, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ ფუჭდება. ის ავლენს ამას. ამას ვერც ერთი სხვა რელიგიის ეგრეთ წოდებული მიმდევრები ვერ ახორციელებენ. იმიტომ რომ სადაც ღმერთი არ არის, იქ სიწმინდე არ არის. ასევე სადაც კანონიერება არ არის ბატონებო, იქ სიმართლე არ არის. რაც არ უნდა პატრიოტულად არ მოგეჩვენოთ თქვენ, ნებისმიერი ადამიანის ლოზუნგი, ნებისმიერი ადამიანის განცხადება, ეს ყოველთვის იქნება შეგნებული თუ შეუგნებელი ბრძოლა ქართული სახელმწიფოს წინააღმდე. მე ვაფრთხილებ საოკუპაციო რეჟიმს და მის ადმინისტრაციას, რომ ან ხელი აიღოს ამ ბოროტგან სრახვაზე, სანამ ქართველერს აქვს კიდე რაღაც მოთმინების უნარი შენარჩუნებული ისევ და ისევ ქართული სახელმწიფოს სასარგებლოდ. იმიტომ რომ არავის არ აწყობს დღეს ამ ქვეყანაში არეულობა და დაპირისპირება. თქვენ ცადეთ იგივე ცოტნე გამსახურდიას თან დაკავშირები, ზუსტად ეს გაგეკეთებიათ. თავდასხმა ცოტნე გამსახურდიაზე, ეს არის ბრძოლა კოლხური კოშკის ხელში ჩასაგდებად.
Rametu mere, mutantma, ეგრეთ წოდებულმა, ეროვნულმა ტიპებმა, კოლხური კოშკიდან, აკეთონ, ასე ვთქვათ, ვითომ ქართული განცხადებები. პრინციპში ანტიქართული განცხადებები, რომლის მოწმეები ჩვენ ვართ, ბატონებო. ჩვენ არ დაუშვებთ ამ ვანდალურ ფაქტს და ამას არ შეეგუება ქართველი ერი. ჩვენ როგორ შეგვიძლია ისე აღუდგებით წინ აღდეგ და ეს არის ჩვენი სიტყვა ბატონებო და ამიტომ ეშინია მავან და მავანს რომ მიტინგზე ჩვენი გამოსვლების ასევე გაკეთებული განცხადებების ინტერნეტ ეთერში რამე თუ ინტერნეტ სივრცე დღეს ბევრად უფრო პოპულარულია ბატონებო ვიდრე ტელევიზიები, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა ნახა, რომ საქართველოში არსებული ტელევიზიები ყველა არის პარტიული ტელევიზიები და ისინი არ არიან დამოუკიდებელი ტელევიზიები. თუმცა მათივე გადაცემებიდან ჩვენ კარგად ხედავთ, როგორ უქვეყნებენ ერთი მეორეს კომპრომატებს. რაზე ჩვენ თავის დროზე გაფრთხილებდით, თავის დროზე გეუბნებოდით და თქვენ ეს არ გჯეროდათ ბატონებო. დღეს საქართველოში არათუ მეფე, არამედ ამ მეფის თითოეული მსახური არის მხილებული ბატონებო. ამიტომ ერთადერთი გზა გადარჩენისა და ქართული ენის და ქართველი ერის ეს თავარია ბატონებო. დღეს შეიძლება საქართველოს მტრებს სურთ ქართული ენა შეინარჩუნონ, ასე ვთქვათ, როგორც ერთ-ერთი ენა, რომელიც დედამიწაზე არსებობდა, ოღონდ ქართველი ერის გარეშე, რომელსაც ჩვენ ხედავთ ბატონებო, აგერ შეხედეთ, 1,000,000-ზე მეტი ქართველი აქედან გაყრილია. მათი შვილები იქრო დაიბადებიან, ისინი ქართულად ვერ იმეთყველებენ ბატონებო, იმიტომ რომ შესაბამისი განათლება და სკოლები იქ არ არსებობს. იქ კი არა, აქაც კი ქართული ენის შესწავლა დაყვანილია მინიმუმამდე. არც კი ისწავლება უკვე სკოლებში შოთა რუსთაველი, არც ვეფხისტყაოვნის გარჩევა მიდის და არც ის ნამდვილი ქართული აი ია იაკობ გოგებაშვილის მიერ შექმნილი, არამედ ეგრეთ წოდებული არასამთავრობების მიერ, სოროსული ორგანიზაციების მიერ შემოთავაზებული ლიტერატურით ხელმძღვანელობს დღევანდელი ქართველი თუ არაქართველი მოსახლეობა საქართველოსი. რა უნდა უთხრათ არაქართველებს, როდესაც საქართველოში ქართველებს არ ასწავლიან? ქართველები განდევლილია ყველგან, როგორც სახელმწიფოდან, ისე საზოგადოებიდან ბატონებო. მათ უნდათ დღევანდელი რეალობა როგორია? საქართველოს ტერიტორია გაყიდონ, ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ ენერგო დამოუკიდებლობის იმიჯით, საბაბით. მაშინ მე ერთ შეკითხვას გიცვამ თქვენ. ის თურქული სერიალები, რომელიც გადის იმედზე ბატონებო, უწყვეტლივ ესეც ენერგო დამოუკიდებლობის პროექტში ზის? თუ სააკაშვილის მიერ 30,000 თურქზე საქართველოს მოქალაქეობა რომ მიანიჭა, ეგეც ენერგო დამოუკიდებლობის ნაწილია ბატონებო? თუ 100 წლით გადაცემა უცხო ქვეყნისთვის მიწის თან მიზერულ ფასად, ესეც რა საქართველოს ინტერესებში შედის? ქართველი ერის ინტერესებში შედის? მაშინ გეკითხებით მე თქვენ, მარტო 60 მილიონერი ზის ეგრეთ წოდებულ პარლამენტში. სულ შემოსავლების სამსახურმა გამოაქვეყნა 500 მილიონერი არის საქართველოში. მაშინ ბატონებო გამოაცხადოთ ესენი მოღალატეებად. თურნავა ვადექი და გამოაცხადე ესენი თითეული მათგანი მოღალატეებად, რამე თუ საქართველოში ნაშოვნი ფულით მილიონერები საქართველოს ერევნო, ასე ვთქვას, ეროვნულ დამოუკიდებლობაზე, ენერგო დამოუკიდებლობაზე არ იბრძვიან. მაშინ ავდგეთ და დავავალდებულოთ ბატონებო. აბა გაბედოს
Nebismierma, Israelis Mokalakem, Rom, Man, Israelis Sachemtsipos, Kasat Lebrad Archados Puli, Batonebo, Aratu Israelis Mokalakes, Aramet. Ebraeli, რომელიც ხოვრობს სხვა ქვეყნებშიც კი, ისინიც კი იხწვიან ებრაული სახელმწიფოს გასაძლებლად, ეს ვალდებულება აქვს და ამას სხვათა შორის ავალდებულებს რაბინები. ავალდებულებს თავიანთი რელიგია, თავიანთი რელიგიის ასე ვთქვათ მოწყურები. Და თქვენ შეგიძლიათ ამის დამადასტურებელი მაგალითები ნახოთ თვითონ როდესაც გადაიცემა ტელევიზიით, როგორ მიმართავენ ისინი საქართველოში კი საუბედუროდ ის შავი წიგნი, რომელიც ილია მეორე შიოლაშვილმა 1990 წელს შემოიტანა, დღემდე ამოქმედებული არ არის. Მაინც და მაინც ილია მეორე უნდა მოკლანკაცო, რომ იქ ჩავწეროთ საქართველოს მოღალატეები ან საქართველოს მიწის გამყიდველები. Მე ასევე მინდა მიმართო იმ ადამიანებს, ვინ ზოგჯერ აპელირებენ პატრიარქის განცხადებით, რომ პატრიარქმა განაცხადა თითქოს, რომ არავის არ აქვს უფლება, რომ გაყიდოს ქართული მიწაო. კი ბატონო, მაგრამ ამისთვის უნდა აღადგინო ის შავი წიგნი და უნდა ჩაწერო ვინმე, რომ განცხადებად არ დარჩეს. ასე ვთქვა, ძალა რომ მიეცეს თქვენ სიტყვას და ეს გახდეს ყველასთვის სავალდებულო, ამისთვის აუცილებელია ბატონო, რომ იმ შავ წიგნში ჩაწერო მოღალატე ედუარდ შევარდნაძე და ყველა ის ადამიანი, ვინც კი გაყიდა და ვინც კი ხიდის ქართულ მიწას და ამის სახელი და გვარები ადგილზეა. ასევე მე დღეს მინდა ორიოდე სიტყვით გითხრა და დავამთავრებ მე ჩემ საუბარს. ძალიან ბევრი ადამიანი გამოდის და თითქოს ეხლა ხდება ეს უბედურება, თითქოს მანამდე საქართველო არ გაუყიდია, რო არა ნამურხვარ ჰესი. აფხაზეთი ვინ გაყიდა კარცო? სოჩის და დაგომისის ხელშეკრულებას ვინ მოაწერა ხელი? მარა მე მაგ გონივრული ეჭვი და არა გონივრული ეჭვი მტკიცებულებასაც დაგიდებთ, რომ შევარდნაძეს მაფიოზური კლანი ცდილობს როგორმე შევარდნაძის მოღვაწეობა გააპრავოს. რამე თუ გვაჩვენოს აქ უბედურება და დაგვავიწყოს ის, რაც მოხდა. და შეიძლება ზოგიერთს არ ახსოვს ახალგაზრდა, მაგრამ თითოეულ ჩვენთაგანს ახსოვს შევარდნაძე როგორ არბევდა, როგორ ხოცავდა საქართველოს მოსახლეობას, როგორ გაყიდა აფხაზეთი, როგორ ჩააბარა სამაჩაბლო. ბატონებო, რა დაგვავიწყდა თუ რა იყო, ვერ გავიგე. და თუ თქვენ ხართ სიმართლის ღმელები, მაშინ კეთილი ინებეთ და დაიწყეთ ბოროტები სათავე, საიდან იწყება. ბოლო სერიას კი ნუ მაჩვენებ. შევარდნაძის ლაქიებზე კი ნუ გველაპარაკებით, არამედ გველაპარაკეთ მთავარდამნაშავეზე, ვინც ას ქვეყანა დააქცია, ვინც საბჭოთა პერიოდიდან დაიწყო. დიახაც მან შექმნა პრეცედენტი ეგრეთ წოდებული ქართული ენისა. არაფერში არ ჭირდებოდა ეს გარდა ზოგიერთი იმ ავამტყოფისა, ვინ საბჭოთა კავშირის დროს იბრძოდა ქართველი ერის წინააღმდეგ, რამე თუ საბჭოთა ლიდერებისთვის, საბჭოთა ლიბერებისთვის ომი გააქ უკვე, დიდი ხანია ომი გვაქ. დიახ, ომი საქართველოში დაიწყო 92 წელს ოფიციალურად, თუმცა ომი დაიწყო შევარდნაძის მოსვლიდან. როგორც კი შევარდნაძე მოვიდა, საქართველოს არ დაუსვენია ბატონებო, ვერ მომიტანთ ვერცერ დროს, როდესაც ქართველი ერიმა დაისვენა. გაიხსენეთ, ჯერ კიდე ეგრეთ წოდებული ოქროპირი გადაცემა რო ქონდა, მაშინ ვითომ ბიზნესმენებს ამხელდა, მაშინ ბიზნეს დღეს დღევანდელ ბიზნესმენებს და მათ ვაჭრებს ეძახდა, გამიგეთ? მერე თვითონ გახდა ეგრეთ წოდებული ბიზნესმენი, ბატონებო, ხო? ასე რომ სანამ საქართველოში არ დაიგმობა და არ აღმოიმხრება ედუარდ მაოხრებელის კანონ მემკვიდრეობა, არაფერი არ ეშველება. გაუმარჯოს უძლეველ ქართველ ერს, ქართულ ენას და ქართულ სახელმწიფოს. მადლობთ ყურადღებისათვის. საწუნება დაიყვანეს ვიღაც კაგებეში ზიე
არ დავასახელებ სახელს და გვარებს. ვიღაცა მაფიოს ხდება თავარზე. ეს არ არის დაქცევა საწუნებისა. მამული აღარ აქვს ფაქტიურად. ენა კიდე ასე დაცრობილია. საწუნება კიდე ასე მდგომარეობაში და ნახეთ რან მდგომარეობაში საქართველოს ილია ჭავჭავაძემ როდის გაგვაფრთხილა ჩვენ კიდევ მე-13 საუკუნეში. ამიტომ აქ ყველაფერზე უნდა ითქვას ბატონებო. აი მე მაგალითად რამოდემ ძიცი ნამახვანის რიონის შეთა მიმართ გამოაცხადეს სოლიდარობა. დადე ჩვენ მოუწოდეთ ადრე რამოდენიმე კვირებში რომ იქ რიონს კი უწოდებ რა ქვია მიტინგს. ან ქუთაისის ლადონეშის თეატრს კი უემაშები რა ქვია უწოდებ მიტინგს. აქ ჩამოდი აკა ბუდე. ვინ იკო, ვინ იკარ, ვინ კომპანია იკაცუ მიკაცუ რა ვიცი მე. ესაა მთავარი ბუდე უბედურობა. თავი პოლიცია არ მეს უკა იქა იმიტომ არის ასეთი მდგომარეობა იმიტომ ეს მივანაშვილის პოლიცია გადააქციეს კაპიტალი თავიანთი მოპარული კაპიტალის სადამჯერო დაცვად გადააქციეს. აი ესა რეალური რეალობა. აბა გომელას უნდა შეეკითხო. ამიტომ ჩამობძაინდი ბატონებო. იმიტომ ხელი მოაწერეს აქა დაიქ რიგასაღა რიონში. კი ბატონო გიცხადეთ სოლიდარობას. ჩვენ რიონის ხეობიდან ავად ბატონო ჩემო აქედან გამომდინარე ბუნებრივად მკივას ყველაფერს მაგრამ ის რომ გააკეთა კაკაძანა ბატონმა ბესანონმა ის რომ გააკეთა იგნორება იმისა რომ თუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე ამ უბედურებასთან ხომ და საიდან იწება ეს უბედურება და მის იგნორირება ეს უკვე ცოტა არ იყოს რბილათო ვთქვათ არასერიოზულია და არა პატრიოსანი მიდგომა არის. ჩვენ არაერთხელ გამოუცხადეთ მათ სოლიდარობა და შეუთვალეთ. ჩამოდი ჩამბზენთ აქა. არა ჩვენ პოლიტიკოსებთან არ მიდივართ. არა ჩვენ ზიადისტები არ გვინდა. აბა ვინ გიდათ გენაცვალე? მე ველაპარაკე ბატონ ვალამ კოლეთიანო ვინ გიდათ აბა გამაინტერესებს? თუნავა შეიძლება ან თავში ან ბოლოში. ეკონომიკური ეკონომიკის თუნავა შეიძლება რამე საერთოდ. თავარი არის ბორია. და კიდე თქვენი საყვარელი კაცკაბაქეული ილია მეორე. ესენი ამ თავრები ამ ქვეყნის დამაქცევანი. ამიტომ ჩვენ ენას უნდა გაუფრთხილდეთ, მაგრამ სანამ ეს რეჟიმი იქნება ანტიკათოლიკური რეჟიმი, ბუნებრივად კათოლიკეს არ ექნება არავითარი პატივისცემა, არავითარი გაქანება არ ექნება. არა რა ხელა საიძულოდ მოსული არის ქართული ენა მეგობრებო. სიდით მოგმართავთ ბატონი კახაბერსილაგაძე. და მე ბატონი გიორგი გამოვა. მოგესალმებით მეგობრებო და აპრილის დღეებში 14 აპრილის დღეებში შეუძლებელი არ გაიხსენო საერთოდ რა ხდებოდა წინა აპრილის დღეებში მაშინ როდესაც შევარნაძე მოვიდა ხელისუფლებაში და ნელ-ნელა დაიწყო ისეთი დაპირისპირებები ეროვნულ მოძრაობაში რომელსაც აი ბერიასაც კი შეშურდებოდა რა. ახალგაზრდებს მოგმართავ და ახალგაზრდებმა უნდა იცოდეთ ისტორია. შევარნაძე დოკუმენტებს ბევრს არ დატოვებდა. მაგრამ ერთს დააკვირდით. დააკვირდით ზუიად გამსახურდიას დის გარდაცვალების თარიღს. დააკვირდით ზუიადისა და მერაბის დაპატიმრების თარიღს. დააკვირდით წერალთა კავშირში მოწყობილი იმ სადამსჯელო სასამართლოს თარიღს. დააკვირდით დიდი კონსტანტინეს სიკვდილის თარიღს. დააკვირდით მირანდა გამსახურდიას ფალავანდიშვილის სიკვდილის თარიღს. და იფიქრეთ რატოა ეს ხალხი იქ დასაფლავებული? დღევანდელ დღეს სოფლიო მედიცინა უკვე ისეა მისული რომ შეიძლება დადგინდეს ამ სამი ადამიანის დიაგნოზი რითი არის გარდაცვლილი. ჩვენ თუ ვართ ერი უნდა ვიცოდეთ რითია გარდაცვლილი კონსტანტინე გამსახურდია
რითია გარდაცვლილი მირანდა გამსახურდია ფალავანდიშვილისა და რითია გარდაცვლილი თამარ გამსახურდია. უნდა იცოდეთ, რატო გვართმევენ კოლხურ კოშკს. რისთვის უნდათ? ეს წლების განმავლობაში მამაჩემის თაობისთვის, თქვენ ჩემი თაობისთვის იყო გელათის და იყალთოს აკადემიის გაგრძელება, იყო და არის. შეიძლება კაცი ორი დღე არ მისულიყო იქ, მაგრამ იქიდან ყოველას ლიტერატურა იყო, ამბები იყო თუ რაღაცა თელ საქართველოს მოეფინებოდა ხოლმე. ამიტომ მოუფრთხილდეთ პირველ რიგში გამსახურდების ოჯახს, ყოველას აბსოლუტურად, აბსოლუტურად ყოველას. მოუფრთხილეთ კოლხურ კოშკს, მოუფრთხილეთ ერთმანეთს. აპრილის დღეების მაგალითი უკვე ისტორია. დიდი მადლობა. ოდა ნამახვანის რიონის ხეობის ცალეს მოუწოდებ. ჩამობძანით, მიჭებოთ თბილისში, იქ ტყეში და იქ უბედურებაში სპეცრაზმი და გომელაურის ბანდიტები ყველაფერს გააკეთებენ და ამიტომ ჩამოძანით აქ და მთელი საქართველო აქ მოვა. და პრობლემა აქ არის, პრობლემა აქ, აი ამ ცეკა შენობაში, ქაჯეთის ციხეშია პრობლემა. ქაჯეთის ციხეშია. რაც შეეხება ბატონებო, გასაკვირია, ჩვენ პრეზიდენტის ოჯახს უნდა გაუფრთხილდეთ, ბატონო ჩემო, ოღონდ ლეგიტიმურ ბინადრებს, ლეგიტიმური ბინადრებზეა საუბარი. მეგობრებო, ეს სიტყვა უნდა ვიხმარო. ლეგიტიმური ბინადრებზეა საუბარი და აქედან გამომდინარე ყველაფერი პრობლემა, ძალიან დიდი პრობლემებია ყველას მიმართ, ყველა კეთილი ადამიანის მიმართ. ნუ ზიად გამსახურდიას იმიტომ ჩვარზიაცვეს, რომ რადგან გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება. ზიად გამსახურდიას ოჯახს იმიტომ აცხადებს, რომ რადგან იყოს ზიად გამსახურდიას ოჯახის წევრები. აი ეს არის ბატონებო და ამიტომ აქ ძისი უნდა მოიფხრას ეს ბოროტება, ბატონებო და ახლა შევანაძე კაი კაცია და ახლა ესენი კაი ცუდი ადამიანები ცოტა იყოს არასერიოზულია. არასერიოზულია ბატონო ჩემო და საჭნებას იმიტომ აქ ვიცხოვრობ, რომ ქართული ენა არის დიდი საიძულოდ მოსული ენა არის. ღვთაებრივი ენა არის. ეს წუნარი თქვა ცნობილ ბერს, რომ კაცობრიობას განიკითხავს უფალი ქართულ ენაზედო. ეს არ არის ისე წარმოსული სიტყვა ბატონებო. და ამიტომ ებრძანს ქართულ ენას, ამიტომ ებრძიან ქართველ ერს. ქართულ ენა არის უცად იმაშია ჩადებულის კოდი, რასაც ხვე ქართველის გენეტიკა და უკვდავობა მეგობრებო. და დღეს აქ არის ხალხი, რომელიც ცხოვრობენ და არსწავლობენ ქართულას, სპეციალურად არაკეთებენ, ამას სპეციალურად. არამაძო ჯავახეთში ან ქემო ქართში, აი აქ თბილისშიც მე ვიცი ადამიანები. მაგრამ ეს არის სახელმწიფო, ეს არის სახელმწიფო, დანგრეული სახელმწიფო ესა საერთოდ. ამიტომ როცა ჩვენ გვექნება სახელმწიფო რეალურად დაღდგენილი საქართველოს რესპუბლიკა, როგორც სამართლებრივ სივრცეში, ამიტომ ქართველებს აღსდგება თავისი დიდებით მეგობრებო. სიტით მოგმართავთ ბატონი გიორგი ლილვაშვილი. მოგესალმებით, მივესალმები სრულიად საქართველოს და ულოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის დღე, რომელიც სწორია დიდგორის ბრძოლის, როდესაც ქართველებმა გაიმარჯვეს. დღეს არის დღე, რომელიც სწორია იმ დღის, როდესაც საქართველომ დამოუკიდებლობა აღადგინა. სამწუხაროდ დღევანდელი დღე აი ასეთი მცირე რიცხოვანი ადამიანებით ხვდებით, რაც მთელი საქართველოსთვის მიუღებელი უნდა იყოს. თუმცა აქ აღინიშნა ის ფაქტი, რომ ჩვენს ტერიტორიაზე არის რეგიონები, სადაც ქართულს არ სწავლობენ და ქართული ენა აკრძალულიც კი არის. მე მინდა მოსახლეობას მოუწოდო, რეგიონებში კი არა, დედაქალაქის ცენტრში, თავისუფლების მოედანზე ვერ ვნახავთ ჩვენ ვერცერთ სიტყვას შენობაზე, რომელიც არის ქართული ასოებით დაწერილი და გამოხატავს ქართული აზრის მქონე სიტყვას. ეს არის ჩვენი სირცხვილი და იმ ხალხის უპატივცემულობა,
რომლებმაც თავი შესწირეს ქართულ ენას, დედა ენას, მთელი მსოფლიო აღიარებს ქართულ დამწერლობას და აღიარებს ქართული დამწერლობის სამსახეობას. მსგავსი რამ არცეთ ერის წარმომადგენელს არ გააჩნია. ამიტომ მოუწოდებ სრულიად საქართველოს, ჯერ გავანთავისუფლოთ ჩვენი დედაქალაქი და ქალაქის ცენტრში დავწეროთ ქართული ასოებით ქართული წარწერები და მერე დავიწყოთ მთლიანად მთელი საქართველოს განთავისუფლება. სხვა შემთხვევაში ჩვენ არაფერი არ გამოგვივა. დიდგორის ბრძოლა დღეს თბილისში არის და თბილისი უნდა მოვიგოთ. აი ამ ბრძოლისთვის მოუწოდებ სრულიად საქართველოს, მოუწოდებ იმისათვის, რომ ყველა ერთად გავერთიანდეთ ქართული ენის, ქართული მეოობის, ქართული ღირსების აღსადგენად და ვიბრძოლოთ ეროვნული ხელისუფლების აღდგენისათვის, იმისათვის, რომ ქვეყანაში მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც იბრძოლებს საქართველოსთვის, ქართველი ერისთვის და თითეული მიწაწყლის ნამცეცისათვის. და არ იქნება ის უცხო მათთვის. დღეს დავით გარეჯზე საუბარია, თუმცა არ ვსაუბრობთ ფოლიოს და მიმდებარე ტერიტორიებზე, რომლებიც საქართველოს ტერიტორია იყო და რატომღაც ვივიწყებთ, იმიტომ რომ ის უდაბნო არის. ვივიწყებთ იმ ტერიტორიებს, რომლებიც ოდითგანვე ქართული მიწები იყო. და დღეს ამაზე საუბარი არ გსურს. ჩვენ უნდა ვისაუბროთ, უნდა ვიბრძოლოთ თითეული გოჯი მიწისათვის. ამიტომ მოუწოდებ სრულიად საქართველოს, დღეს არის უდიდესი დღე, როდესაც ქართველმა ერმა კიდევ ერთი გამარჯვება მოიტანა, კიდევ ერთი გამარჯვება შეძინა სრულიად საქართველოს და აი ეს დღე უნდა აღინიშნებოდეს შესაბამისად და მთელი საქართველო უნდა იდგეს დღეს აქ ამ ძეგლის წინ და შესაბამისად აღნიშნავდეთ ამ დიდ გამარჯვებას, როგორც აღნიშნავთ დიდგორის ბრძოლის გამარჯვებას, როგორც აღნიშნავთ დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მეგობრებო, ქართულ ენას აქვს მრავალი მარგალიტები: მეგრული, სვანური, ჭანური, ლაზური. აკაკი შანიძე ცნობილმა ენათმეცნიერმა ასეთ რამ თქვა: სიცხვილის გარეშე რომ მეგელები მეგრულად ლაპარაკობენო, სიცხვილისა ის რომ სხვა დანარჩენი ქართველები არ ლაპარაკობენ მეგრულათო. აი ნახეთ, კოლხური ენა, იბერიული ენა, ეს ერთად არის და ამიტომ ვერავით არის სუსნოვები, ვერავით არის შევანაძეები, ვერავით არის მაშინელი გრომიკოები თუ ბრეჟნევები. ვერ მოსპობდნენ ქართულ ენას, უდომ ეს არის ღთიური ენა და ხო გეუბნებით, მე რახელა მარგალიტებია იბერიულ ენაში: სვანური, მეგრული, ლაზური, ჭანური და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს არის დიდებული რამ. სულაც კონსტანტინე გამსახურდია საქ ნათქვამი, რომ ჩვენ მარგალიტები გვა ზაცქინა ჩვენ რაღაც ბარბარიზმები სპარსულიდან, თურქულიდან, თუ გინდა დღევანდელ რუსულიდან. მიმდენი ხელა მარგალიტებია ჩვენ ენას. მეგობრებო, უნდა გაუცხიდეთ, მაგრამ ხო გეუბნებით, ილია ჭავჭავაძემ წყვილად თქვა, რომ სამი ამ გასაფრთხილებელია: მამული ენა საწუნეება, ანუ ენა მამული საწუნეება. ნახე, სამი დაქცეულია ჩვენ თავზე, ჩვენ მდგომარეობაშია. ამიტომ როცა მამული გვექნება ჩვენ, როცა გვექნება ჩვენ სახელმწიფო, რასაკვირველია იქნება ჩვენი დიდებული ენა ქართველია წაშკერებული, როცა იქნება ჩვენი საწუნება ბუნებრივია, რომელიც მსოფლიო კი აპოკალიფსის ეტაპზეა შესული. ჟამზი ჟამია გატიალებისა, ხო? არ არის გასაგი, რომ უფალმა ჩვენს ქადეურ შთამომავალ ქართულ ენ იბერიულ ენაზე განიგრძოს კაცობრიობა. ეს ახლა ამაზე ვერ მიდგებით, ამაზე დღეს საუბარს, მაგრამ ნახე, რამხელა ენა არის. მეგობრებო, რამხელა დიდი ქართველოლოგები, აი გერმანელი ქართველოლოგი იყო ასეთი კაცი, რომელიც პირდაპირ ამბობდა: გერმანიიდან კი უნდა ისაოს ქართველებაო, გერმანიამ უნდა ისაოს, ქართველებთან უნდა ისაოს, ჩვენ გერმანიამო. და ინგლისელი ქართველოლოგი შემდეგ. მეგობრებო, და დღეს ეს ყველაფერი წაშლილია.
ამ პუჩისებს და ბნელების ხელში მეგობრებო, ამიტომ ყველაფერი გავიგეთ, რომ ეს ბნელები მოიშოროთ. და კიდევ ერთი მეგობრებო, ბატონ ბესან ნიკავას დაბადებიდან 57 წელი უსრულდება და მიულოცეთ მას დაბადების დღე, მეგობრებო. ბატონო ჩემო, კიდევ რა თქვა? ბატონო შურავ, ხომ არ გამოხვად, ბატონო შურავ. იმდა რაღაცა გაგი, როცა მეგულენაზე თქვი რაღაც ძალიან ახახტოვანდი, ასე თქვა. ნუ აგაგი შანიძის ლექსი, ისა სიტყვები ესა. სიცვილი ისა ისო, კაც დანაჩენმა კაცელმა აიჭით მეგრულიო. ეს არის სიცვილიო. ხო და ნუ მე მე ცხენია რომ ძალეთ მეგრულენა სა ისეთი ფისება. დიახ. გასაგებია და ამიტომ მე მაგათაც ცხენია, მეგული არ ვიცი, სანური არ ვიცი, ჭანური არ ვიცი, ლაზი ცხენია მაგალითად. ესე იგი მე არ ვიცი ქართული იბენა მთლიანად, კომპლექსურად. გაიგეთ? რა ხდება? დაკ? ხო, ამიტომ მეგობრებო, რა ვიცი თუ იმეს გინებავთ კიდევ გამოსვლა და თქვენ სიტყვის თქმა, რასაც გინებავთ, ბზანეთ ბატონო ჩემო, თორედ და დღევანდელი დღე დავამთავროთ, ამიტომ რომ ну ეს არის მეგობრებო და კიდევ ერთხელ გავუფრთხილეთ ჩვენს დედაენას, არ გადავაქციოთ ჩვენი ენა ბიციტყვერების ენად, არ გადავაქციოთ რაღაც დაბიო ენად, აი რომელიც დაბიონად გადაიქცა. იყო ასეთი დიდი ქართველი პოეტი გრიგოლ ორბელიანი. თვით ორბელიანმაც კი მისცა შენისა ჩვენს დიდ მწერალს და საზოგადო მოღვაწეს ილია ჭავჭავაძეს. ნუ გადააქცევთ ენასო დაბიორათო რაღაც და ამიტომ მოდი შექმნილია ქართული საიტეტატურო ენა შექმნილია და აქედან გამძინარე აი თუ ჩვენ შევითვისებთ მეგრულს სვანურს ხო რა კი ბატონო და ლაზისა შემდეგ ყველაზე კარგი რამ იქნება ბატონებო ყველაზე კარგი რამ იქნება ეტომ ჩვენ და ჩვენ ბევრი რამ არ ვიცით ჩვენი ენისა ჩვენი ენის საიდუმლოებისა ბევრი არ ვიცით ბატონო ჩემო ბევრი არ ვიცით ამიტომ უნდა ისაროს მოწაფემას და ხაზე თაობამაც ბატონებო. აი პატარა ბავშვები მოდიან და თუ აქ მოდიან თუ რა ვიცი ამან. ხო. აი ჩი კიდევ ერთხელ დიდება უფალს, მეგობრებო. კიდევ ერთხელ დიდება იმ ენას, რასაც ქვია ღმერთების ენა ქართულ ენას და დიდება აი და ქებაი და დიდება აი ქართულ ენისა, როგორც 1979 წელს დაწერა დიდმა საეკლესიო ბერმა მონაზონმა იანე ზოსიმემ. დავედოთ იანე ზოსიმეს წინასწარმეტყველებას მეგობრებო. დიდება უფალს. მოგძანით ბავშვი ახალგაზრდა, მოგძანით. მოგძანით, მოგძანით. ვახ ეს მეგაფონი ამ გაფუჭდა დღეს საკაცო. ეს მეგაფონი. მოდი, მოგძანით, მოგძანით. მოგძანით, მოგძანით, მოგძანით. მოგძანით, მოგძანით. დედაენის დღე არის დღესა. იაკობ გოგებაშვილის იაის დედა და შემდეგ. თანეთ თუ რამეში. მოდი, შეგიძლია? აბა, ალექსანდრიელიას. მოგძანით, მოგძანით, ბატონებო, მოგძანით. მოდი, მოდი, მოდი. დავა ძოშა დაიჭირეთ, ახალგაზრდა ძოშა დაიჭირეთ. დაიჭირეთ ნამდვილი ძოშა. მოდი. მოდი მოდი დაჯექი აგი დაჯექი აგი აგი დაჯექი აგი დაი მოდი ლექსი თქვი ხო აა მოდი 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 მე კი ბატონო კი ბატონო ასე კი ბატონო ცოტა ახლოს ვიცი და მოგძან მოგძან იმ პატარა სიყვარულის ცრემლებს ფიცა იმ თეთრ აკვანს დედა ჩემის ცისფერ თვალებს ფიცავ მიწას ვაჟას გულზე დაყრილ მიწას რიჟრას ფიცავ ნისლებში რომ იფერ მკრთალებს თუ ჩემს ზეცას ჩემს მწერვალებს ცად ასროლილს წაეპარა ყორნის ფერი ღამე მძიმედ ამოვწვადო ხმალი ელვით ანაჟოჟოლი ვარსკვლავებით მოხატული მოციმციმე თუ დავეცენ უმიტირებთ დანანებით ნაღვალს გულში არასოდეს გავივლებდი საქართველოს ლამაზებო მანანებო დამაყარეთ თქვენი ფერის ყვავილები გული და მაქვს სიყვარულით განახელი ყვარებია ხო ცრემლებით ყვარებია ჩემი ქვეყნის ძველი და დარდი და ნაღველი ხანჯალივით გულში გამიტარებია
გაღიმებად შემიძლია აპრილისა, ხარ ირემის ვაჟკაცური დაძახილიც, შენი ლექსი ქედ მაღლურად გაჰყვირისო, მეტყვის ვინმე სტრიქონებზე თავდახრილი, თაობა ვარ ავთანდილის გაწაფული, სიყვარული უბით დამიტარებია, ჩემი თეთრი ცისარტყელა გაზაფხული, თებერვალში აპრილს დამიდარებია. გაღიმებად შემიძლია აპრილისა, ხარ ირემის ვაჟკაცური დაძახილიც, შენი ლექსი ქედ მაღლურად გაჰყვირისო, მეტყვის ვინმე სტრიქონებზე თავდახრილი. თაობა ვარ ავთანდილის გაწაფული, სიყვარული უბით დამიტარებია, ჩემი თეთრი ცისარტყელა გაზაფხული, თებერვალში აპრილს დამიდარებია. დავიღუპო, ნუ მიტირებთ დანანებით, ნაღველს გულში არასოდეს გავივლებდი. ჩემი ქვეყნის ლამაზებო, მანანებო, დამაყარეთ გაზაფხულის ყვავილები. შემეშალა. კიდეთ, კიდე, ბაშე, ბაშე, მოდით. აი მეგობრებო, აი პატარა ბავშვებმა იციან თავისი მშობლიური ენის ფასი და დიდება მათ და კიდევ ერთი რამ გამახსენდა, რომ ქართველი კაცი თურქეთში, აი ოსმალეთში, მიუხედავად ჩვენი ბედი გუმათობისა, მაინც ქართველმა კაცმა დაიწა თავისი ენა. შეიძლება მამული დაიკარგა, აი ფერეიდანში, მაგათ ირანში, სპარსეთში, როცა ავაც საქსენელმა ნადი შაჰმა გადაასახლა ქართველები 200,000 კაცი თუ მეტი, ბატონებო, კახეთიდან აყარა, დღესაც იციან ქართველი ენა, აი რამხელა მადლია ქართველი ენას, მეგობრებო.